ეთერშია დღის სტუდია, რომელსაც ვუძღვები მე ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს შეგახსენებთ, რომ ტრადიციულად, როგორც ყველა გადაცემაში, შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2-388-105 ან Skype-ით ობიექტივი 2. გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ ქართული მარშის ლიდერი ბატონი სანდრო ბრეგაძე. მადლობა ბატონო სანდრო გადაცემაში მონაწილეობისთვის, გამარჯობა. ბატონო სანდრო, პირველი შეკითხვა მინდა დაგისვათ პრემიერ-მინისტრის ანგარიშზე, რომელთაც გუშინის წარსდგა პარლამენტის წინაშე და საერთო ჯამში თქვენ არ ყოფილხართ დიდი ხანია ჩვენს ეთერში და როგორ აფასებთ იმ ვითარებას, რომელიც ბოლო 2 თვის განმავლობაში იყო ქვეყანაში შექმნილი. ამ კითხვაზე მიპასუხეთ და შემდეგ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი მაქვს, რაც ეკლესიას უკავშირდება და ამ თემაზე დაგისვამთ კითხვებს. მოგესალმებით, მინდა პირველ რიგში მივესალმო ტელევიზია ობიექტივის ჟურნალისტებს, აგრეთვე იმ ადამიანებს, რომლებიც აქ მუშაობენ, რადგანაც მოდით პირდაპირ ვთქვათ ერთი რამ, ეს ხო არანაირი დიდი რამბები არ არის თქვენს მიმართ, რომ ტელე ობიექტივი დარჩა იმ ოაზისად, რაღაც იმ კუნძულად, რომელშიც ჯერ კიდევ შესაძლებელი არის თავისუფალი სიტყვის თქმა და რეალური დემოკრატიული ტელევიზიის ხილვა. ჩვენ რასაც ხედავთ, პირდაპირ შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ თითქმის ყველა ტელევიზია, რომელიც დღეს საქართველოში მოღვაწეობს, არის კონკრეტული პოლიტიკური პარტიის სამსახურში და ის არანაირად არ გამოხატავს მოსახლეობის აზრს. თქვენ მაქსიმალურად ცდილობთ და ახერხებთ კიდევაც იმას, რომ ქართულ ჟურნალისტიკას შეუნარჩუნოთ სახე. მადლობა. და დიდი მადლობა თქვენ ამისთვის პირველ რიგში. რაც შეეხება პრემიერის გამოსვლას და საერთოდ საქართველოს ხელისუფლების მოქმედებებს აი ამ პანდემიის პირობებში. რა თქმა უნდა, პანდემიასთან ბრძოლის კუთხით ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ დადებითად შეიძლება შეფასდეს ხელისუფლების ქმედებები, რადგანაც საერთოდ ყველაფერი იზომება შედეგებით. მე არ ვიცი ახლა ეს ჩვენი გენის ბრალი არის, ჩვენი სისხლის ბრალი არის, ჩვენი ხელისუფლების ქმედების ბრალია, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ საქართველოს შედარებით აცდა იმ კატასტროფულ მდგომარეობას, რომელიც ევროპის ქვეყნებში და მთლიანად მთელ მსოფლიოში გვაქვს სახეზე. რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება რომ არ დავინახოთ ჩვენ ხელისუფლების სწორი ნაბიჯები და სწორი ხელისუფლების და მედიკოსების მართებული სტრატეგია. მაგრამ ასევე არის ხელისუფლების უდიდესი პოლიტიკური შეცდომები. პირველ რიგში ეს პოლიტიკური შეცდომები არის გაგრძელება იმ შეიძლება ითქვას დანაშაულებრივი ხაზისა, რომელსაც კოჰაბიტაცია ეწოდება და რომელმაც დღემდე მოგვიყვანა აქამდე. კი, გრძელდება ეს კოჰაბიტაცია. ეს კოჰაბიტაცია გრძელდება და დღესაც ორი კლასტერი, ეს მოდური სიტყვა არის, ახლა ორი კლასტერი, ქოცების და ნაცების კლასტერი ქმნის ერთგვარ აპოკალიფტურ სურათს იმის თაობაზე, რომ ნაცები უქმნიან თავიანთ მომხრეებს აპოკალიფტურ სურათს, რომ აი ქოცები მოდიან და საბოლოოდ გაგვანადგურებენ, ხოლო ქოცები ქმნიან აპოკალიფტურ სურათს, რომ აი მანიაკი სააკაშვილი დაბრუნდება და ისევ იგივე განმეორდება, რაც 9 წლის განმავლობაში იყო. ამიტომ ხმა მე მომეცით, რომ გადაგარჩინოთ ამ საფრთხისგან. სხვათა შორის ეს აპრობირებული აქვს ქართულ ოცნებას, თითქმის ყველა არჩევნებს 2012 წლის შემდგომ ის მხოლოდ და მხოლოდ აი ამ შიშის ფაქტორის დანერგვით იგებს. თორემ ქართულ ოცნებას ნამდვილად არ გადაუდგია ისეთი რევოლუციური და ფუნდამენტალური ნაბიჯები, რომელიც საშუალებას მისცემდა მას, რომ თუნდაც იმ 8 წლის განმავლობაში ემართა ქვეყანა, რომელი 8 წლის განმავლობაშიც ისინი მართავენ ქვეყანას და უფრო მეცაც გეტყვით. ჩვენ გვახსოვს პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი, რომელზეც ეს ადამიანები აგერ გუშინ წინ გვიმტკიცებდნენ, რომ თვითონ ბიზინა ივანიშვილი გვიმტკიცებდნენ, რომ აი მაგალითი თუ გინდათ პოლიტიკოსის მოქალაქის და ქართველის აგერ არის გიორგი კვირიკაშვილიო და დღეს გიორგი კვირიკაშვილი მათ მიერვე არის გამოცხადებული პირველ მოღალატედ და კვირიკაშვილის ბოლოდროინდელი განცხადებები ჩვენ ვიცით. მოდით პირდაპირ ვთქვათ, დღეს ჩვენ არ გვყავს კვირიკაშვილი თუ მარგველაშვილი, პრინციპში ორივე არა, მარგველაშვილი ნუ საერთოდ საუბარი არ არის. განცხადებული ყავთ ქვეყნის მტრებად და ნუ ეს შეიძლება ნაწილობრივ ასეც არის. მარგველაშვილის მხრიდან არის ეს ცოტა გასაკვირი. რა თქმა უნდა, მარგველაშვილი პრეზიდენტად რომ ინიშნებოდა და არავის არ აურჩევია ის იმავე წუთში გამოკვეთილი მტერი იყო ამ ქვეყნის და არა მარტო ქართული ოცნების. მარგველაშვილი საერთოდ საუბარიც კი ძეთ მეტად კიდე დანარჩენებზე, რომლებიც არიან ახლა იქ მათ რეალურად
წინა არჩევნებზე ერთგვარი პროვინციული კომპლექსი ჩამოუყალიბდა ქართულ ოცნებას და გონია რომ თუ სოროსელს აი ამ არასამთავრობოდან წამოყვანილ ჭუჭხს და ნაგავს მიიკერებს თვითონ და ერთგვარ ახალ სახეთ წარმოაჩენს მაშინ ის რაღაც პროევროპული გახდება და მეორეს მხრივ ბატონო სანდრო თქვენ როგორ უყურებთ იმ ოპოზიციურ გაერთიანებას რომელიც ლეიბორისტული პარტიის ოფისში პერიოდულად იკრიბება და ამბიცია აქვს ქვეყნის სათავეში მოსვლაზე ეხა ამას ვერანაირად ვერ შეხედა ეს მოდით პირდაპირ თქვათ ჯერ ერთი ეს არ არის არანაირი ოპოზიციური გაერთიანება ჭეშმარიტი ოპოზიციური ძალები იმ ოფისში საერთოდ არ მიდიან და საერთოდ დისტანციაზე არიან როგორც ახლა არის რომ კორონავირუსით ინფიცირებულთან დისტანცია უნდა დაიცვა და ნიღაბი უნდა გეკეთოს ჩვენ იგივე პატრიოტ ალიანს ქართულ მარშს და სხვა ეროვნულ პოლიტიკურ ოპოზიციურ ძალებს ესეთი დისტანცია გვაქვს ხო მათთან და 2 მეტრზე უფრო დიდი დისტანცია გვაქვს და როგორც კეთროვანებს არა როგორც კორონავირუს ინფიცირებულებს არამედ როგორც კეთროვანებს ისე გაურბივართ მათ რა თქმა უნდა ეხა იქ არიან 1-2 ისეთი პარტია რომელსაც მე პირადად გული დამწყდა და ნამდვილად არ ველოდებოდი რომ აღმოჩნდებოდნენ პირსისხლიანი ჯალათების გვერდით. გამიკვირდა ძალიან ქალბატონი ბურჯანაძის ბატონი კუკავას იქ გამოჩენა. დიახ და ეხლა რომ გამოვაკლოთ ეხლა კუკავა და ბურჯანაძე და კიდე თქვა ვიღაც ერთი პარტია იქ ვინც არიან შეკრებილები ისედაც იყვნენ ისინი ნაციონალური მოძრაობის აქტივი. ნაციონალური მოძრაობა თავიდან შეიკრა. რესპუბლიკელები დაბრუნდნენ ეს გირჩი დაბრუნდა ეს ვაშაძე ჯუნიორი რომ არის ნუ დამტანჯამ თავის მესიჯებით ეს კაცი დაბრუნდა და ყველანი დაბრუნდნენ ერთი ზვიაძიძუგური აკლიათ იმ პირველი 2003 წლის ნაციონალური მოძრაობიდან და თლიანი ბუკეტი იქნება ნაციონალური მოძრაობის რა თქმა უნდა ყველანი დაბრუნდნენ იქ დაბრუნდნენ თავიანთ წიაღს რომელმაც 2003 წელს მოახდინა სახელმწიფო გადატრიალება, რომელსაც შემდგომში უწოდეს ვარდების რევოლუცია. ეხლა ბატონო სანდრო, ძალიან რომ არ აუცდეთ. თქვენ როგორ აფასებთ იმ სოციალურ პოლიტიკას, რომელზეც ხელისუფლება ამახვილებს ყურადღებას და გვპირდება, რომ რაღაც 300 ლარს დაგირიგებთ 200 ლარს, რომელზეც რეალურად ცოტა თუ იღებს. ხელისუფლების საკმაოდ დიდი ნაწილი არის კორუფციაში ჩაფლული. მე თავად გახდით ამ ხელისუფლების წევრი, მინისტრთა კაბინეტის წევრი და ძალიან კარგად ვიცი რა კორუფციული სისტემებიც არსებობს და ხელისუფლებაში მიმდინარეობს სერიოზული ფულის კეთება დღეს. ეხლა მე და თქვენ და კიდევ ბევრი ადამიანი თუ გურზევს ყდებით შეიძლება ასე ითქვას რომ ნაციონალები არ დაბრუნდნენ, ისინი საერთოდ არ ფიქრობენ არც ნაციონალების დაბრუნებაზე და არც არაფერზე, ისინი ფიქრობენ ფულის კეთებაზე. ამ პირობებში რა თქმა უნდა სოციალური პოლიტიკა რომელიც ქვეყანას აქვს ვერანაირად ვერ იქნება ეფექტური და არც არის ეფექტური და სხვათა შორის არც ის ნაბიჯები არის ეფექტური რომელიც მთავრობამ დაგვისახა ხა ის 200 ლარიანი თუ 300 ლარიანი დახმარებები რომელიც ზღვაში წვეთიც არ არის იმ ადამიანებისთვის რომლებმაც ამ პერიოდში სამსახური დაკარგეს რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ უშველის მაგრამ აქ ჩვენ გასათვალისწინებელი გვაქვს ერთი რამ და ყველამ უნდა იცოდეს ეს ყოველთვის. თუ ხელისუფლებაში არ არიან ადამიანები, რომელსაც სამშობლო უყვართ, თუ არ არიან ადამიანები, რომლებიც მექრთამეები არ არიან, მაშინ რაც არ უნდა კარგი პროექტი იყოს დადებული მაგიდაზე, ეს კარგი პროექტი ვერ განხორციელდება და მით უმეტეს კატასტროფა არის, როდესაც ცუდი პროექტი წდევს და აქ ჩვენ ფაქტობრივად არც გვაქვს არჩევანის საშუალება თუ რა უნდა გავაკეთოთ. მოდით აი ასე ვთქვათ, ხელისუფლება არის თვით კმაყოფილების სტადიაში ნაწილი, რომლებიც აი ჟარგონულ ძველებურ აი უნახავმა რა ნახაო, აი ეს კობახიძე რომელიც რაღაც გოიმ სხვას და სინამდვილეში თვითონ არის. მე ასე ვფიქრობ ნამდვილად. ასე არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც თავჩახრელი უნდა დადიოდეს. მამამისი არის ზვიად გამსახურდას მკვლელი. მის დიახ, კვლელია, დიახ. ეხლა ვინც გამოკრა იმ საზღარ პისტოლეტს თითი, ის არის შემსრულებელი. თორემ კვლელები არიან კობახიძე, გია კობახიძე, გია ჭანტურია, ჯაბა იოსელიანი, თენგიზ სიგუა, თენგიზ კიტოვანი, ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც აი მე გეტყვით, ეროვნული დემოკრატიული პარტია, მე ვარ ამის შემსწრე 93 წელს თავად იყო ჩასული ხონში და ჩვენს თანამებრძოლებს ზვიად გამსახურდას უიარაღო თანამებრძოლებს ფეხში ესროლდა
საწამებლად ტყვიებს და თავისი ხელით ესროდა სხვათა შორის მათი პარტიის ლიდერი და ბატონო სანდრო. ეს აქვს აღწერილი თუ ვინმე საინტერესებს ჯაბა იოსელიანსაც კი აქვს აღწერილი თავის სანდრო, ეს ძალიან წიგნში. ხელი თემაა. თქვენ ახსენეთ, რომ ხელისუფლება უნდა იყოს ეროვნული, ამის ნაცვლად კი ჩვენი ხელისუფლება აღდგომის წინა დღეებში გვეუბნებოდა, მოგვიწოდებდა, რომ ჩვენ არ მივდივართ ტაძარში და თქვენც არ წახვიდეთ. ისეთი სატელევიზიო კამპანია მიმდინარეობდა, რომ ძალიან ბევრ ადამიანს გულის პრობლემები გაუჩნდა ამის გამო. ამას რას უკავშირებთ თქვენ და ფიქრობთ თუ არა, რომ დღეს მიმდინარეობს ეკლესიის მიმართ მიზანმიმართული კამპანია? საწინააღმდეგოდ. მე აი ამ სექტას, რომელსაც ჩვენ ლიბერასებს უწოდებდით, დავარქვი შესატყვისი ქართული სინონიმი. და მინდა რომ ყველამ ასე მოიხსენიოთ ურჯულოები. ურჯულო ნიშნავს ურწმუნოს, რომელსაც ღმერთი არ წამს. აი ბოკერია, სააკაშვილი, მთელი ეს ბანდა, ეს არასამთავრობოები, მე ყველას ვთხოვდი, რომ დღეიდან მოიხსენიოთ როგორც ურჯულოები. აი ურჯულოები ოცნებობდნენ, რომ რაც შეიძლება ბევრი ადამიანი დაინფიცირებულიყო აღდგომის დღეებში. მაგრამ ეს არ მოხდა. და შექმნილიყო ეგრეთ წოდებული ეკლესიის კლასტერი, რომელზეც შემდგომში უკვე ისინი ააგებდნენ თავიანთ იმას. ჩვენ დავინახეთ, რომ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შემდგომ პირიქით ეპიდემიის დაღმასვლა დაიწყო და ფაქტობრივად გაქრობისკენ წავიდა და ქრება ეპიდემია. საქართველო თელს ქრისტიანულ სამყაროში აღმოჩნდა, ეს პატარა საქართველო აღმოჩნდა ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც ღვთის რწმენით აღნიშნა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ბრევლთან ერთად, რა თქმა უნდა. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა მთელს ქრისტიანულ სამყაროში, სადაც გეი აღლუმი ჯერ არ ჩატარებულა და არ ჩატარდება არასოდეს. საქართველო მთელს სოფლიოს ანახა თუ როგორ უნდა გწამდეს ღმერთი. თუ როგორ უნდა იყოს ჭეშმარიტი ქრისტიანი და ამით აღფრთოვანებაში მოიყვანა არა მარტო მართლმადიდებლები, არამედ კათოლიკები, პროტესტანტები სოფლიოს ყველა ქვეყანაში და ყველა დიდი უცხოური საინფორმაციო გამოცემა წერდა, რომ ქართველებმა გვაჩვენეს რწმენის მაგალითი. რა თქმა უნდა, ამ დროს სატანის ნაშიერი ბოკერია, თავისი მეუღლით, რომელიც ასევე სატანის ნაშიერია და აი ეს ურჯულოების სექტა, რა თქმა უნდა, დამარცხდნენ. ისინი განადგურდნენ და გაპარტახდნენ იმ დღეებში. რადგანაც ეს მე და თქვენ და ვიღაცამ კი არ გააკეთა, ეს უფალმა გააკეთა და ეს წმენამ გააკეთა. კი, რა თქმა უნდა, შემდეგ ერთგვარად ძალები მოიკრიბეს ბოკერიამ და მისმა თანააგუნდელებმა და ეგრეთ წოდებული მეუფე პეტრეს და კიდევ რამდენიმე იქ სრულსასულიერო პირის დახმარებით დაიწყეს ახალი კამპანია ოღონდ პატრიარქის წინააღმდეგ. იცით რა, ჩემი აზრით ამ ადამიანებს ეშლებათ ადამიანობაც კი, თუ ისინი პატივს არცემენ პატრიარქს, არცემენ რწმენას ეკლესიას, ასაკოვან ადამიანს მაინც ხომ შეიძლება პატივისცენ და ასეთი ცილისწამება არ გააჩქერონ მის მიმართ. მე ცოტა შეიძლება რადიკალურად გამომივიდეს ახლა, მაგრამ მე მათ ადამიანებად არ ვთვლი, მე მათ ვთვლი სულიერებად. იმიტომ რომ ადამიანს გააჩნია რაღაც, თუნდაც რაც არ უნდა ცუდი ადამიანი იყოს, რაღაც სიწმინდე გააჩნია. ბოკერიას და მის სექტას, ურჯულოების სექტას, სააკაშვილის და მის ურჯულოების სექტას არანაირი სიწმინდე არ გააჩნიათ. ესენი არიან, მინდა რომ ყველა მიცოდეს, ესენი ხალხნო არიან ჩოლიური გარყვნილი ადამიანები, თქვენ ფოტოებიც გაქვთ ნანახი, მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს თუ რა გარყვნილებას ეწეოდნენ. მათთვის თავისი ცოლი, სხვისი ცოლი, მამაკაცი, დედაკაცი, ეს აბსოლუტურად სულ ერთი არის. ხა მე აღარ მინდა იმ სიღრმეებში ჩავიდე, რაც ვიცი და ამაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ისევ და ისევ მე ჩემ თავს ვცემ პატივს ამ შემთხვევაში, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, არანაირი განსხვავება ურჯულო ჯალალედინსა და ურჯულო ბოკერიას შორის არ არის, უფრო მეცაც გეტყვის. ჯალალედინი ეთნიკურად ქართველი არ იყო, ხოლო ბოკერია არის ეთნიკურად ქართველი. აი, უკანასკნელი მაგალითი ავიღოთ. აი, უკანასკნელი ღალატის მაგალითი ავიღოთ. თუ ჩვენ და მე პირადად ვიღებდი თოკით ვეკაჩებოდი სერგო ორჯონიკიძის ძეგლს. თუ კი ჩვენ თავის დროზე ჩამოვაგდეთ სერგო ორჯონიკიძის ძეგლი თბილისში. თუ კი სამეგრელოში აიღეს მიხა ცხაკაიას ძეგლი. თუ კი გურიაში აიღეს ფილიპე მახარაძის ძეგლი. ანუ კომუნისტური ბოლშევიკური სიმბოლიკისგან თუ გავათავისუფლეთ საქართველოს. რატომ უჭერს ბოკერიას პარტია და სააკაშვილის პარტია ნარიმან ნარიმანოვის ძეგლის არსებობას მარნეულში? ნარიმან ნარიმანოვის, რომელმაც
პირველ რიგში აზერბაიჯანს დააკარგინა დამოუკიდებლობა და ის იყო ადამიანი, რომელმაც აზერბაიჯანელი პატრიოტები დახვრიტა და შეიყვანა იქ წითელი არმია. ეს არის ადამიანი, რომელიც საქართველოში შემოუძღვა წითელ არმიას და მოახდინა საქართველოს გასაბჭოება და დამოუკიდებლობა დაგვაკარგინა. ბატონო სანდრო, ზარია, თუ შეიძლება მივიღოთ მაყურებელი თუ რადიომსმენელი, გველოდება დიდი ხანია. გამარჯობა, გისმენთ? სამწუხაროდ გაითიშა. და ამ თემას მორჩები, ეს აუცილებლად უნდა თქვა ეხლა. საჩივარზე მართლმადიდებლური ეკლესიის წინააღმდეგ. კი ბატონო, აი ამას ეხლა მოგეთ მორჩები და დღეს ჩვენ გვიდგას მარნეულში ნარიმანოვის ძეგლი, კაცი, რომელმაც საქართველოს ოკუპაციაში მიიღო მონაწილეობა. და ვითომ ანტისაოკუპაციო მოძრაობა რომ აქვს ამათ შექმნილი. ეს ადამიანები გამოდიან და დღეს იცავენ საბჭოთა სიმბოლიკას. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ საქართველოს ავნონ ხუთო ბორჩალოელის ძეგლი და იმ ბორჩალოელი აზერბაიჯანელების ძეგლი უნდა იდგეს იქ, რომლებმაც ერეკლე მეფესთან ერთად წანიცის ბრძოლაში უდიდესი გმირობა ჩაიდინეს და საქართველოს შეეწირნენ და კიდევ ერთი გამოვლინებაა ორმაგი სტანდარტისა. და ეს ადამიანები დგანან ამათ გვერდით დგანან, წარმოიდგინეთ, საქართველოს, აი სერგო ორჯონიკიძის და ფილიპე მახარაძის უბრალოდ აზერბაიჯანული ეროვნების სერგო ორჯონიკიძის და ფილიპე მახარაძის ძეგლს იცავენ და რომ კითხო, ისინი არიან ევროპული დემოკრატიის წარმომადგენლები. ბატონო სანდრო, საქართველოში მოქმედი კონფესიების წარმომადგენლები, ყველა არა რა თქმა უნდა, დიდი ნაწილი უჩივის საქართველოს საპატრიარქოს და აპროტესტებენ იმას, რომ საქართველოში გარკვეული პრივილეგიები აქვს მართლმადიდებლურ ეკლესიას. ისინი აგრეთვე ითხოვენ, რომ თუ კი მართლმადიდებლებს აქვს პრივილეგიები, მათაც დაუწესდეს. მათი მრევლი საერთო ჯამში 27,000 ადამიანია, ხოლო მართლმადიდებლური ეკლესიის მრევლი 3,096,000. ამ დროს კი ასეთი სარჩელი არსებობს. ერთ-ერთი მომჩივანი არის გიგა ბოკერიას პარტიის აქტიური დამფინანსებელი. აი ამ ფაქტს როგორ აფასებთ თქვენ და რით ვერ მოინელეს ეს წლიური 25 მილიონი, რომელიც ქართულ ხალხს 3,096,000 კაცს სურს, რომ ეკლესიას კონდეს და იღებდეს ამ კეთილი საქმისთვის ამ თანხებს. ჩვენ რომ ყავდეს თავმოყარი ხელისუფლება, პასუხი იქნებოდა რეფერენდუმი მართლმადიდებლური სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების შესახებ და საქართველოში მართლმადიდებლობა უნდა გამოცხადდეს სახელმწიფო რელიგიად. და აი ამ დროს ყველანაირი ამის შემდგომ ყველანაირი სპეკულაციები აი ამ მოღალატეებისა, რომელზეც კათოლიკური ეკლესია სხვათა შორის ხო მოღალატეს ალბათ მე ვერ ვიტყოდი, მაგრამ ძალიან საწყენია, როდესაც კათოლიკური ეკლესიაც ჩივის. ესენი არაფერს არ წარმოადგენენ ახლა მან ხელმომწერები. რეალურად ეს არის იმ ურჯულოების კლასტერის მიერ დაწერილი, რომელსაც წარმოადგენს ის პოლიტიკური ძალები, რომლებზეც მე ვსაუბრობდი, ბოკერია და ეს დანარჩენი სატანები. ის არასამთავრობოები სხვათა შორის, რომლებიც არიან მათ უკან. კათოლიკური ეკლესიის ეპისკოპოსი ჯუზეპე პაზოტო კათოლიკური ეკლესიის მრევლს ამ სარჩელის შესახებ არაფერს არ ეუბნება. მრევლი არ არის ინფორმირებული, როდესაც ბატონი თუ ეპისკოპოსი ჯუზეპე პაზოტო ამ სარჩელს უერთდება. მე უდიდეს პატივს ვცემ პირადად ვარ შეყვედრილი იოანე პავლე მეორეს 2000 წელს და საკმაოდ დიდხნიანი საუბარი გქონდა ერთ-ერთზე მასთან. მე რა თქმა უნდა დიდ პატივს ვცემ კათოლიკურ ეკლესიას. მე კათოლიკური ეკლესიის შეურაცხყოფა არის, როდესაც ის აი ამ სექტებთან ერთად ჯუზეპე პაზოტო თქვა და აი იქ სხვა ეგრეთ წოდებული ეკლესიები რომ არის რაღაც შვიდობის და თანასწორობის ეკლესია და იეღოველების სექტა რომელთა მრევლიც არის მაგალითად ზოგ შემთხვევაში 600 კაცი ზოგ შემთხვევაში 100 კაციც კიდე ნაკლები. რა თქმა უნდა კათოლიკური ეკლესიის შეურაცხყოფა არის, როდესაც მათთან აიგივებ თავს. ნეტა თუ იცის ეს რომის პაპმა. არ ეცოდინება ეს არც რომის პაპს, არც ვატიკანს არ ეცოდინება ამის თაობაზე და მე იოანე პავლე მეორეს როდესაც ვესაუბრებოდი, მე მაშინ დავინახე ის სიბრძნე, რომელიც მისგან მოდიოდა, მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ მართლმადიდებელი, რა თქმა უნდა მე იგივე მუსულმან სასულიერო პირებთანაც მქონია საუბარი და ესენი ბრძენი ხალხი არიან და მათი უმეტესობა ქართულად და პატრიოტულად და საერთოდ ზოგად საკაცობრიო თემებზე ისე საუბრობს, რომ ბევრ რამეს ისწავლი მაგან. დიდ პატივს ცემენ ჩვენს პატრიარქს, მუსულმანები, კათოლიკეები. მართლაც საოცრება არის ჩემგან უდიდესი პატივისცემის მქონე კათოლიკური ეკლესია, რომ აღმოჩნდა რაღაც იეღოველების და აი ამ ხტუნავთა სექტების გვერდით, აქ 1-2 სექტა არის, თქვენ რა ჩავამიტვალეთ, მე შემდგომში გამახსენდა დაკავშირებული პირები. არა მარტო ბოკერიასთან, ეს გარყვნილი სექტები არიან.
ეს არის სექტები, აი მაგალითად ერთი და უნდათ რომ თანაბარ მშვიდობის და იმის პირობებში. სექტა, რომელიც მითხარით, ისინი იკრიბებიან ერთ ოთახში და ახლობით ერთი ნახევარი საათის განმავლობაში თუ 1 საათის განმავლობაში განუცვალებლად ხტუნავენ, შემდგომში ეწყებათ ამის შემდგომ ჰალუცინაციები და შემდგომში ისეთ ქმედებს ახორციელებენ, რომელიც და აღწერა ძნელი იყვნენ არის. თანაბარ პირობებში, ისე როგორც მართლმადიდებლური ეკლესია და ნაწილობრივ უკვე თავის შედეგს მათ მიაღწიეს. ეს მთელი თემაა, ვიცით რომ 2018 წელს საკონსტიტუციო სასამართლომ მართლმადიდებლურ ეკლესიას დამატებითი ღირებულების გადასახადის გადახდა მოუწია დააკისრა სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ თუ ის ტაძარს აშენებს ან რესტავრაციას. ხელი ხო არ აქვს მოწერილი ჩვენს ღრმად პატივცემულ მუსლიმ არა, რა თქმა უნდა, ორგანიზაცია ასეთი აჭარაში, ქართულ მუსლიმთა კავშირი, რომლის წევრი ეს ორგანიზაცია ეს ეგ არასამთავრობო. ესე მუსლიმებმა არ მოაწერეს. რა თქმა უნდა, ჩვენი ებრაელი ძმები ამას ხელს არ მოაწერდნენ. სომხურ ეკლესიასაც არ ექნება ხელი მოწერილი. აი ხა, როდესაც ესეთი სოლიდური მართლა ეკლესიები და მართლა რელიგიების წარმომადგენლები არ აწერენ ამას ხელს და კათოლიკური ეკლესიის წარმომადგენლები აწერს მამაო რუსუდანთან ერთად, რა თქმა უნდა, საწყენია, მაგრამ ერთი რამ მინდა თქვა და მე არასოდეს მართლმადიდებლები არ მოითხოვენ, რომ მათ იგივე პრივილეგიები ჰქონდეთ, რაც აქვს ვატიკანს. ან ვატიკანში რომ ვუჩივლოთ ჩვენ რომისპაც და მოვითხოვოთ, რომ თანაბარ პირობებში ვიყოთ მართლმადიდებლები ვატიკანში. ის ყველაფერი, რაც არის ვატიკანში, ის სიმდიდრეები გადაუნაწილოს მართლმადიდებლებს, იუდეველებს, ბუდისტებს და ასე შემდგომ. ეს ხო არ იქნება რომ გადავაცილეთ დიდი ხანია. არ იქნება ეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის არანაირად ამ კონფესიების წარმომადგენლები, ეს კონფესიები არის სექტები არის კათოლიკების გარდა, ეს არის ბოკერიას კლასტერის მიერ შედგენილი ერთ და მე ბოლოს მინდა ვთქვა ერთი რამ. ვინც ბოკერიას ხმას მიცემთ ამ არჩევნებში, ვინც სააკაჩოს ხმას მიცემთ ამ არჩევნებში, უკვე ღიად იქნებით ეკლესიის მტრები და ჩაეწერებით საქართველოს ისტორიაში როგორც ეკლესიის მტრები და დანარჩენი ყველამ თავად მიიღოს ეს გადაწყვეტილება. თუმცა ქართული ოცნებისთვის მიცემული ხმაც არ ნიშნავს ეკლესიის მოკეთეობას. ეს გამოჩნდა ქართულ ოცნებაში არანაკლები ბოკერიას მომხრეები არიან. მით უმეტეს საპარლამენტო შემადგენლობაში, რომლებიც სოროსიდან მოდიან ყველანი. დიდი მადლობა, სანდრო ბრეგაძე იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. მადლობა ყურადღებისთვის, დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში მომდევნო რესპონდენტთან ერთად.